Խոլ սամ օկտոմբերս պեղբուրդիս պետերացիս պրեզտենտիս արջևնեբի է դելիգատեպս արջևանիս գակատեպաս ամ կանդիդը չորիս մողուծ է թրևած արվելածի լևան կոբիաշուլի մամուկակվարեց խելիա Համդենիմ է ծուչի ռեկլամի շեմդեք, պեղբուրդիս պետերացիս պրեզիդենտովիս կանդիդատեպիս արմումատ գենլեպս մովուսմենտ մանամդեկի կադացեմիս ամնացիլիս տումրեբի արյան սպորտուլի ժուրնալիստեպի գիյորգի Զուրաբիշուլի Գանցխոյպես է սավուբար իրդուլի է, ուբրալոտ գուլդսաց պտի արում ձերիթադատ առա պրոգրամազ է, առա խետու էպս է գույց է սավուբարի, առամի դիմազ է թու ին մոյերև է, սախմցիպոս ռեսուրսի, թու պետերացիիս ռեսուրսիո Այսին ես արջոնու գարեմու ձիրիթայ թայմ դապերիս պրեմշի միմ դինարևովս, ալբատ պեղբուրդիս տույսած դա գողղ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  Սավուբարի եմ չարև պտան դակավշիրեպիտ ես ես հատքման ունդա ձալիանցուդի է, մոգլիթի միսկմամին դարը զոգադատա արվիցի խար աղթեպա, կոնգրատուլ ադրոգոր խթեպա, մագրամ Սավուբարի մուդմի ոտի մեզեմիդիս, թու ին ստիլոպս ռոմ տավիսի ռեսուրսի գամոյի կենուս դա, արմիդի սավուբարի իմազը թու վիսրա խետվովի այկս, վի ռոգոր գեգմավուս պեղբուրդիս գանույի տարեպաս, կոնգրետուլ ատ տրահունդը գակետ տես ռավադեպշի դա, ասե շեմ դեկշն Սամնացելոտ արամ, այդ խոտիրով մորնացելոտ արիս կաղոպելի, դա նում չեմ սկմալի ուգոտքույ։ Կարգիտ կասակև է, բատոնով գիամ, պեղբուրդիս պետերացի աշի գանիթարեպուլի մովլին է բիդա ու էպաս ռեկոմենդացի Այգ ուշեմատ գերեմի սասարի մոտ առապերի աղթեմատա պեղբուրծ է լապարակի առարը, այլ լապարակի այսետ իյուր դիուլր աղացայիցի լոբիցի լոզը։ Մերի տեղացան գոնեն զանը սկեպտը գորաթար գանցխովելի խոյալ դել Հորաս ոտխոնձը խուտի դելեգատ է իխով, էխլարի ոզտատ խուտմետի թու ոզտը սամեն դելեգատ է արոցի, ոզտատ խուտմետի, այսեք է արձետ պատարակ վեղան աշի Եվրոպիս, սամզտ խուտմետի նակլավի դելեգատ է արարից, էխը Սանիս արել դարելուլ է, զոգի պիրոլի լիգա, զոգի մեորի զոգի ումարուս Ezek itt számíti regionálóri asszociáció aszetkoat, rá ez arra szinte kávébarit harmonikát, abszolút rá, de szkra, rá ez kávsíri. Ano, reálulat, tehát mondjuk, hogy hol lett számíti meg klubma, romit ezt csinálom neki, hogy Pekbort Federáció Dramondeli, generál Divnis, hol csinálom neki. Arcsánom, hogy bezgáltat, hogy ez rogori kávsíri, hogy itt egy argyonatról humorom, nem tudod, hogy ez. Ես ոս պեղբուրծ ասոցիացիա, բիչ սոքերիս ասոցիացիա, այդ արունատ մայինց լայս պեղբուրտիս, ամպուտան պեղբուրտատ ասոցիացիա, նարույց, իխը դարճա պարգեմիս պեղբուրտի աբադարճաղացիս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 
გურია. ხოლო გურიაში ხმას მიცემს ფედერაციის სასაგებოთ ვინა ებრალიძე ვიღაცა რეგიონალური ფედერაციიდან.
თბილისში, თბილისური კლუბები ყველა წინამდებია ფეხბურთის ფედერაციის, თბილისის რეგიონალური ფედერაციამ ის. მოგლეთ აბსოლუტურ პარადოქსს წამინდა, არც ერთი კლუბმა რო არ მიცეს ხმა ხვალე არჩევნებზე. თავისუფლად შეუძლია ამ თავის რეგიონალური ფედერაციების რესურსით და ამ ცხრა რაღაც გაუგებარი ასოციაციებით განატრიებული გამარჯვება ხდება. ამით არ დამთავრდება ესე. ესე არ დამთავრდება. ეს რიგარეში ყრილობის მოწევას უნდა სულ 7 ხმა. რაც 10 წელი ქონდა, ისეთივე ყრილობა იქნება რა. გასაგებია. ბატონ მიხელ ყაველაშვილს თავთ პირდაპირ ეთერში. ბატონო მიხელ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო მიხელ, არჩევნებამდე ერთი დღით ადრე, არც თუ მარტივი ვითარება შეექმნა ფეხბურთის ფედერაციაში, საგანგებო ჩაინიშნა აღმასკომის ხდომა და ასე შემდეგ ამ ფონზე რა შეიცვლება ქართული ფეხბურთისთვის? თქვენი პროგნოზი როგორია? ხვალინდელ არჩევნებში რა შეიცვლება? დიახ. ეს კითხვა არის. არჩევნების შემდეგ. ხო, არჩევნების შემდეგ გულისხმობ. გამიჭირდება ალბათ ისე წინასაარჩევნო პროცესს უნდა დაუბრუნდე, იმიტომ რომ არაერთხელ გავამითქვამს ამ პროცესთან დაკავშირებით, ჩემი აზრი ფიქრობ, რომ ბევრი რამე არ გაკეთდა ისე, როგორც შეეფერება ღირსეულ არჩევნებს. ამის დრო ნამდვილად იყო და რა თქმა უნდა, ამაში ყველა მხარე არის თავისთავად რაღაცა მნიშვნელობით დამნაშავეს გულისხმობ, მაგრამ მაინც მთავარი ფუნქცია, ვისაც აკისრია, ეს არის ფეხბურთის ფედერაცია, მას უნდა უზრუნველყო თავისუფალი გარემო და საარჩევნო, ასე ვთქვათ, სუბიექტების გაზდა მის პირდაპირ კომპეტენციაში შედიოდა, იმიტომ რომ ბევრი წევრი არის, ვინც ვერ იღებს მონაწილეობას არჩევნებში. ამიტომ გამიჭირდება, აი გიორგიმაც ახსენა, რომ ჩემი დიდი სურვილი იყო და წლები ამაზე ვსაუბრობ, რომ აქ უნდა ყოფილიყო ჭიდილი, ასე ვთქვათ, პროგრამების თუ რა და როგორ უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს ფეხბურთში და რა თქმა უნდა, ეს საწყისი ეტაპია, რომ ყველა რატომ მოვიდა ჩვენი ფეხბურთი აქამდე, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ფაქტები მოხდა ქართულ ფეხბურთში და თითქმის გახლეჩილი იყო საფეხბურთო სამყარო ვიღაცის მომხრეების და ვიღაცის მოწინააღმდეგეების და ეს უნდა დამთავრებულიყო ერთხელ და სამუდამოდ. რა თქმა უნდა, ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, ჩვენ გვაქვს კონსტიტუცია, სადაც ჩვენ ვარსებობთ როგორც დემოკრატიული სახელმწიფო და განსხვავებული აზრის პატივისცემა უნდა იყოს ერთ-ერთი უმთავრესი, მაგრამ აქ ჩვენ საფეხბურთო სამყაროში მივიღეთ პირდაპირ მტრები და მოყვარეები და ასე ვთქვათ, ნათესავები, ახლობლები და მისი. რა არის ბატონო მიხელ ამის მიზეზი? ამის მიზეზი აი ზუსტად იქ დაწყებული ნაციონალების მართლობის დროს დაწყებული აი ეს უმანკო, ასე ვთქვათ, საშინელი ჩარევებიდან მოყოლებული, აი წინა ფეხბურთის ხელმძღვანელის, ასე ვთქვათ, ფედერაციის პრეზიდენტიდან დამთავრებული, თითქოს ფეხბურთზე აღარ ვლაპარაკობდით, ხო? რითაც ამაყობდა ეს ფედერაცია, ეს იყო აწყობილი სისტემა, თითქოს შიგნით ფედერაციაში ჰქონდა სტრუქტურა, აღმასკომი თითქოს აწყობილი იყო და მისი გადადგომის შემდეგ გენერალურმა მდივანმა თვითონ თავად დააყენა ფედერაციის კანდიდატად, ასე ვთქვათ, პრეზიდენტობის კანდიდატად თავი და მივიღეთ ქაოსი, ისეთი ქაოსი მივიღეთ ფედერაციაში, რომ დღემდე გაურკვეველია, თითქმის სხვა ქვეყანაზე რო იყოს ლაპარაკი, ალბათ ძალიან ბევრი სასაცილო ფაქტები ხდება პირდაპირ მინდა გითხრათ. ბატონო მიხელ, თქვენი შეფასება მაინტერესებს, ისე უბნებრივია. პირველი, რაც უნდა გააკეთოს გამარჯვებულმა კანდიდატმა? რა არის თქვენი პოზიციიდან გამომდინარე? ალბათ აი ამ თემებზე რაზეც საუბრობ, უნდა მოხდეს კონსოლიდაცია მთელი საფეხბურთო სამყაროსი მასში მონაწილე მხარეების და უნდა ვიზრუნოთ, რომ ეს არა ვინმეს წინააღმდეგ ან ჩემს სასარგებლოდ გაკეთებული, ასე ვთქვათ, არჩევნები უნდა იყოს, არამედ ეს უნდა იყოს ნება გამოხატული და მთავარი ნების გამომხატველი უნდა იყოს ფედერაცია, ვინც იქნება სათავეში, მისი ნება სურვილზე უნდა იყოს და ასე ვთქვათ, საზოგადოების ჩართულობა თითქოს მივიღეთ, დადიან კანდიდატები, ხვდებიან გულშემატკივარს, მაგრამ საზოგადოების ჩართულობა მაინც არ ჩანს ამ არჩევნებში, იმიტომ რომ საზოგადოება ჩაერთვება იმ შემთხვევაში, თუ ეცოდინება რომელიმე კანდიდატის, ასე ვთქვათ, ღიად განცხადებული სამომავლო გეგმები, მაგრამ ეს ძალიან წირათ არის მოწოდებული, იმიტომ რომ ძირითადად მიდის სკანდალზე, დაპირისპირებაზე, ჩარევებზე. სწორედ აქედან გამომდინარე გეკითხებით, ბატონო მიხელ, თქვენ თავადაც განაცხადეთ, რომ დაყოფილები ხართ, ანუ სხვადასხვა მხარეს იყოფებით. კონსოლიდაცია ამ პირობებში როგორ წარმოგიდგენია? მაშინ მე სამწუხაროდ არ მომეცავ
ჩემი მონაწილეობა რომ ყოფილიყო ასე ვთქვათ გადაწყვეტილი მე თვეების წინ დავიწყებდი ესეც ფედერაციის ასე ვთქვათ ბრალეულებაზე ლაპარაკობს რომ მან ბოლო თვემდე არ განაცხადა როდის შეიძლება ჩატარებულიყო არჩევნები მისი ლეგიტიმურობაც ასე ვთქვათ კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა იმიტომ რომ წინა არჩევნები იანვარში ჩატარდა და 4 წელი გადიოდა ზუსტად იანვარში და ეს მოსამზადებელი პერიოდი გამოიყენეს არ ვიცი ამ სკანდალებზე დაპირისპირებაზე ყველაფერზე რომ არ განეცხადებინათ როდის ჩატარდებოდა არჩევნები ამას გულისხმობ ეს პროცედურები რომელიც დღეს სადაო საკითხებად არის ეს რამოდენიმე თვის წინ უნდა გაკეთებულიყო გინდა რეგიონალურ ფედერაციებზე ლაპარაკი, გინდა აღმასკომის დარღვევებზე ლაპარაკი. კვას მოგვადგა არჩევნები, ხვალ არჩევნებია და დღეს ვიხილავ თუ რამდენი დარღვევა არის და ვინ უნდა მიიღოს მონაწილეობა და ვინ არა. სამარცხინო ფაქტები ხდება და ამას გულისხმობ, რომ ამას უნდა მოვაბათ, მაგრამ ეს თავისით ვერ მოხდება. ისე ნუ გონია რომ არჩევნების დღე და არჩევნები წყვიტავს რამეს მივიღეთ წინა არჩევნებიდან მიღებული შედეგის დავამთავრებ უკაცრავად მაგრამ მივიღეთ რა წინა არჩევნებიდან ესე საუბრობდით რომ პირდაპირ დანიშნული იყო ხელისუფლების მხრიდან ზვია ციჩინავა აღარ მოვერიდები პირდაპირ სახელსაყვარს დავასახელებ და ესე იგი მივიღეთ რა ისე უარესი ხო წინა ასე ვთქვათ ნემსაზის არჩევნებს გულისხმობთ იმის შემდეგაც უარესი და მივდივართ ესე უარესობისკენ ამას გულისხმობ, რომ გამოსწორება მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება, რომ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ხვალინდელ არჩევნებს, ვინმეს ავირჩიოთ მაგალითად, მაგრამ ის საკითხები, რომელიც აი ესე ზედაპირზე დევს, ის თავისით ვერ მოგვარდება. ამიტომ ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ, რომ მივაღწიოთ სამართლიან გარემოს ფეხბურთში, რა და ეს არის საწინდარი შემდეგ განვითარების. ფეხბურთის განვითარებისთვის თქვენ იყავით ერთ-ერთი მსურველი არჩევნებში მონაწილეობის, ხო? А, როგორ ფიქრობთ, მხოლოდ დიპლომი იყო, ვთქვათ, უარის მიზეზი, განვითარებული მოვლენების შესაბამისად. მხოლოდ დიპლომია თქვენი როგორც თავად ამბობთ, ჩამოშორების მიზეზი. ხო, დღემდე ვცდილობ სხვათა შორის და მიმანიშნებელი ფაქტი არის, რომ თითქმის ყველა სამივე კანდიდატმა განაცხადეს, რომ ისინი როგორც კი გახდებიან პრეზიდენტები, ამ საკითხს განიხილავენ და თუ ბრამეს ასე ვთქვათ მართლა უეფას რეკომენდაცია და ეს დანამდვილებით ვიცი რომ არ არსებობს საერთოდ რამოდენიმე კონსტიტუციის ასე ვთქვათ მცოდნე კონსტიტუციონალისტი დამიკავშირდა ამ დღეებში და პირდაპირ გამიცხადა და მეც დავინტერესდი მართლა მაინტერესებდა ეს თემა საერთოდ არჩევითი ორგანო არჩევით ასე ვთქვათ კანდიდატს როცა ირჩევს ნებისმიერ სფეროში ხო ეს იქნება პრეზიდენტი პარლამენტის თავმჯდომარე პრემიერ-მინისტრი თუ ასე ვთქვათ პარლამენტის წევრი არსად არ აღინიშნება ასე ვთქვათ უმაღლესი განათლებასთან თქვენ აცხადებთ უკაცრავად ბატონო მიხეილ რომ ეს არ იყო უეფას რეკომენდაცია გაქვთ რაიმე დამატებითი ვთქვათ კი რა თქმა უნდა უეფას როგორ არის მე დეტალი შეგიძლიათ მაშინ გითხარით დანამდვილებით ვიცი რომ ეს არ იყო უეფას რეკომენდაცია ვიცი გადაწყვეტილება იყო შეგიძლიათ გითხრათ გადაწყვეტილება ფეხბურთის ფედერაციის უშუალოდ კონკრეტულ ვისგან წამოვიდა ეს ინიციატივა? მაშინ ასე კითხავთ, ვისი მითითებით, ან ინიციატივა ვისი იყო? არა, ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ვერ დავადგინე დღემდე და ალბათ ამას თვითონაც არ იძახიან, მაგრამ ფაქტი არის რომ ფაქტია ის რაც არის, რომ ვერ დავადგინეთ და ეს მოხდა იმ დროს, როცა ერთ-ერთ კანდიდატს ამ შემთხვევაში მე არ მქონდა უმაღლესი განათლების დიპლომი. დამადასტურებელი დოკუმენტი. კი ბატონო, ბატონო მიხეილ, თუ შეგიძლია დარჩით ხაზზე, მანამდე მე სტუდიაში მყოფ სტუმრებს გავესაუბრები. ბატონო გია, ვთქვათ, რამდენად შესაძლოა შედეგის ლეგიტიმურობა დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ? ის რა არის ეს? საერთოდ ისეთი ხლობა დარდება. წარმოგიდგენთ, ახლა 4 წელი გავიდა, 4 წელი გა ჯერ 9 თვე დააგვიანეს. 9 თვე ესე ნოგანონოთ არიან. ვადა გავთავდა 22 იანვარს. ეს გაიგძელეს 9 თვე. ასე ვადა გაზდის ამაღლას ხომს. ეხა წარმოიდგინეთ ეგეთ რაღაცაზე. სანგარიშო ყრილობა ტარდება, ხო? ირჩევენ ახალ იმას. ყრილობის დღისასწაულში არის მარტო არჩევნები. აი ნებისმიერი რამე მითხარი, საზოგადოებრივი ორგანიზაცია, სამეურნეო ორგანიზაცია, ნებისმიერი ორგანიზაცია, სანგარიშს არაბარებენ რაღაცე ზამთრ ზელტაჩში. სადაც არ არის აუდიტი, შემოწმება და ფინანსური მდგომარეობა, სარევიზიო კომისია იქა რაღაცა, ხო? არანაირი სანგარიშს არაბარებენ, პირდაპირ არის ხელისაწვდომი, რომ ძალიან ძნელია რომ ამაზე თქვა, რომ გავლილი 4 წელი შეაფასო დამაკმაყოფილება წარმატებულად. კიდევ ერთხელ მე ხას უსამ რას ფეხბურთი არ ეკუთვნის ჩინოვნიკებს და ფეხბურთი ეკუთვნის გულშემატკივრებს. გულშემატკივრებმა ამათ ვერდიქტი ფედერაციას დიდი ხანია გამოუტანა. გამოუტანა რითი იცით? აი ხა ფეხბურთი უყვარს გულშემატკივრებს, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, ჩემპიონთა ის იყო, სუპერთასი იყო, გამსებული იყო ხოდინამა სტადიონი. ჩვენი ნაკრები თამაშობდა შესარჩევ თამას საკმაოდ მნიშვნელოვნად აგრებისთვის. სამჯერ ნაკლებ მაყურებელი იყო. საქართველოს თასის ფინალზე ადრე 25-30 000 კაცი იყო.
ეხა ამათ მეაცები აღარ დადიან ფეხბურთზე. რა გამოვიდა, რომ ესე იგი ფეხბურთი დღეს არის ხელმოცარულ თუ ფეხმოცარულ ხალხთა შრომითი დასაქმების ისა. ეს არ აინტერესებს გულშემატკივარს რა. არ აინტერესებს ჩაწყობილი თამაშები რო არის. არ აინტერესებს როცა აბუჩატი იგდებენ. არ აინტერესებს როცა ვიღაცა მწვნელი მაზადებს ხელზე მას რო პირველ ტაიმში ორ შეცვლას გააკეთებს. არ აინტერესებს ისა რამე ყვითელს მიიღებს და ამაზე. ეს ვიღაცა ამით ფულ შოულობს. წარმოგიდგენია და მაყურებელი უნდა გააბიტუროს და მაყურებელი ამას ხდება. და მისი პროტესტი, მაყურებლის პროტესტი ის არის, რომ ტრიბუნაზე არ მიდის. თორე, მაბატე და აბანახეთ ერთი რამდენი უყურო ჩემპიონთა ლიგას, რამდენი რა თქმა უნდა, აი, ყველაზე მთავარიაც არის დავამატებ რა, რომ უკონდა უკან მივდივართ, ანუ ეს ერთგვარი მოჯდაობული წრეა, თუმცა უკან მოჯდაობული წრეც აღარ გამოდის, რადგან რო გადავხედოთ რეიტინგს, ასე უკან არასდროს ყოფილვართ, ძალიან უცნაური ქვეყნები. 157-ე. ძალიან უცნაური ქვეყნები გვისწრებენ, ასევე საკლუბო დონეს თუ შევეხებით, აქ საერთოდ საუბარიც არის, რადგან ასე მოგვიყურება გასაგებია. კი და მე ვიტყვი რაღაც თქმა მინდა, თქვენ დასვით შეკითხვა, მიშას დაუში შეკითხვა, რომ რა უნდა გააკეთოს ფედერაციამ პირველ რიგში პრეზიდენტმა, რომელიც მოიგებს. ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ გაიწეროს რაღაც სტრატეგია, რაღაც ვადებში გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც იქნება ერთიანი ხედვა და შემდეგ წავა აი ამ რაღაცა ხედვის პუნქტების შესრულება და გადაწყვეტილებები არის ეს კონკრეტულად რომელ კანდიდატს აქვს თქვა ეს სტრატეგია გაწერილი ან თქვა რეალისტური გეგმა როგორი რაღაცა არის ხა არის აქ რეზიარველაძე და არის სხვა ორი კანდიდატი ამ ორ კანდიდატს უფრო მეტად აქვს იმის ფუფუნება რომ თქვა რაღაც ხედვაზე და სტრატეგიაზე ელაპარაკო სადგან მათ არ ქონიათ იმის შესაძლებლობა რომ ემუშავათ ფედერაციაში და უკვე გაეკეთებინათ ნათ ასე ვთქვათ რაღაც რეზიარულაძე ძალიან დიდი ხანია მუშაობს ფედერაციაში უმაღლეს თანამდებობებზე და მას უფრო მეტად თავისი საქმიდან გამომდინარე უნდა კონდეს ესიც ალაპარაკო ვიდრე შეპირებებიდან გამომდინარე თუმცა მისი პროგრამა კარგია მე ნახე გადავხედე მის პროგრამას მაგრამ ჩემი აზრით კონკრეტიკამდე მაინც საქმე არ მიდის და თან ოდესაც ხა რეზიარულაძე საუბრობს აი რაღაცების განვითარებაზე შესაბამისად ნიშნავს რომ ეს არ არის ხო განვითარებული ახან იგი აპირებს რომ ეს განავითაროს მომავალში და ამათი წლების გამო ლობაში მაშინ რაკეთებოდა ხო ფედერაციაში ან გულშემატკივარს ლეგიტიმური შეკითხვა უჩნდება თუ ეს ყველაფერი ახლა არის გასაკეთებელი მაგრამ მეორე მხრივ სხვა კანდიდატების მხრიდანაც მე არ მინახავს რაღაც რეალური კონკრეტული ხედვა კონკრეტული გეგმები და სწორედ ეს არის დასანანი ამაზე მოგ საუბარი არჩევანის საშუალება არ გვაქვს იქიდან გამომდინარე თუ ვის რა საფეხბურთო ფილოსოფია აქვს თუ ვის რა სტრატეგია აქვს ან ზოგადად პოპულისტური მიზნები ჩემთვის არის ძალიან გამაღიზიანებელი რაღაც პოპულისტური განცხადებები გულშემატკივარს კი ვარ საინტერესებს კონკრეტულად ეს ფული აში დაიხარჯება, რაც უნდა ჩაიდოს ფეხბურთში. ეს ფული აკლდება იგივე სოციალურ პროგრამებს, განათლებას, კულტურას. თავისუფლად შეიძლებოდა რომ თუნდაც აი ხარ ასეც არის საუბარი სახელმწიფოს მხრიდან ეს ინვესტიცია ძალიან დიდი წასულიყო სხვა სფეროში. ხალხს უშთება ლეგიტიმური შეკითხვა კონკრეტულად ეს ფული. ვინმე გითხრა ჩვენ? კონკრეტულად რაში დაიხარჯება, როგორი იქნება ფეხბურთის განვითარების სტრატეგია, რა გეგმებში, ამაზე ლაპარაკი არ არის და ისე ძალიან ბატონ გიორგის აქვს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, ბატონო გია, თქვენ თუ ხედავთ რეალურ კონკრეტულ და კონკრეტულ გეგმას ფეხბურთის განვითარების, რომელიმე კანდიდატი პირველი ზღვარი გადის წესიერებას და უწესობას შორის. ხუცმად გეუბნებით რა. ფეხბურთში მე უნდა მოვიდეს კაცი, რომელსაც არ შეუძლია გაძღოლა ხელისუფება, შაგვის გაძღოლა და ამავე დროს პირველი და მთავარი რა. ვინ არის ასეთი? არა, პირველი და მთავარი რა. თავისთავად კი არ უნდა უყვარდეს ფეხბურთის ხელმძღვანელობაში მაღალ თანამდებობაზე. ფეხბურთი უნდა უყვარდეს უანგაროდ, ყველას ნებისმიერს, ვისაც ფეხბურთი უნდა უყვარდეს. და ესენი რა ადგილზე სავარძლებს? უკაცრავად გადადგომა ჩვენ ვერ მოვლენა, როცა საქმეს ვერ აკეთებ. აი წარმოგიდგენიათ ესე იგი 10 წელის განმავლობაში, უკეთეს შემთხვევაში, ამ მას სამსახურებრივ ტურიზმში გაატარეს ეს 10 წელი. აღარ ვლაპარაკობ სპორტულ შედეგებზე, ხო? 10 წელი დაიხარჯა დაახლოებით 160 მილიონზე მეტი ფული. არ ფული როგორ დაიხარჯა, 10 წელი როგორ დაკარგა ქართულ ფეხბურთმა? ვინმე ამაზე პასუხს თხოვს? ჩვენ მკითხა, ვის უნდა მოვთხოვოთ ასეთ შემთხვევაში თქვათ იგივე გულშემატკივრებმა პასუხი. კონკრეტულად გითხარ. გულშემატკივრებმა ვის უნდა მოთხოვოთ? ფეხბურთს ყველა მაბადე თუკაცა ოლიმპიელები უცხოდ გამოდი ოლიმპიურ კომიტეს თხოვენ პასუხი. ჭიდაობა მოჭიდავენ, რომ ერთი ჭიდაობა ჭიდაობის ფედერაციის თავმჯდომარეს უშვებენ. ფეხბურთში თურმე ამათ არ ეხებათ. ამათ აკრები შედეგი არ ეხებათ. გუნდების გამოსვლა არ ეხებათ. რა ფორმით უნდა მოითხოვონ? რა ფორმით უნდა მოითხოვოს? მე თავად აკეფაროს ეს ფორმით მოითხოვო როგორ ზოგიერთ ფეხბურთში. მაგალითად სომხეთში აერაპეტიანი იყო ფეხბურთ ფედერაციის თავმჯდომარე დაიჭირეს. გულშემატკივრებს ისეთ სცემას რომ ძლივს მოასული არის ახლა. მე ესეთ ექსტრემის მომხრე არა ვარ, მაგრამ არც ჩვენ ამდენად. უკაცრავად ერთამეს გეტყვით და ვინმე გულშემატკივრებს კითხა? ერთი გამოკითხვა. ისიც როგორი ცხოვრება იქნება? აი, მე მგონი ტელევიზიაში პირველსაო გამოკითხვა 95-15-ზე იყო, მაგრამ გულშემატკივრის მოთხოვნა არის გაიტანეთ გრენლანდია. გულშემატკივრად გეუბნებით რა მე უკვე კავშირი მაქვს კითხველებთან, ყველასთან. ფეხბურთი 64 წელიწადს ვარ. მე მახსოვს თბილისში არც ერთი გუნდი ფავორიტი არ იყო, ვინც აქ ჩამოდიოდა. არც ერთი გუნდი ფავორიტი არ იყო. სხვა გუნდები წავიდნენ, ისეთ გუნდები თამაშობენ, ბატე და ასტანა თამაშობენ და ჩვენ გვენატრება ის რაც იყო 40 წლის წინ.
ჩვენის გენატრება ხო მიუღწეველი დონეა ესა. და გეკ თქვენ გენატრება და მე და ჩემთაობა საერთოდ არც გვახსოვს ის დრო და არც გვინახავს და ჩვენთვის უკვე ცოტა გამაგიზიანებელია და მოვეზრებელიც არის აი ამაზე. მე კიდე აქედანელ წაშლი მაგ და რა ვქნა. ჩვენთვის განკუთვნილი დრო უკვე ამოიწურა ამიტომ უკაცრავად. ბატონო მიხეილ, თუ შეიძლება დააბრუნეთ სტუდიაში. ბატონო მიხეილ, თქვენ შეიმუშავეთ წინასარჩუნო პროგრამა, რომელიც ჩვენ 2030-აც გადმოგვეცით, როდესაც სტუდიაში იმყოფებოდით სტუმრად. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ეს რეალური კონკრეტული ხედვა, ვთქვათ, რომელიმე კანდიდატის პროგრამაში თუ შეგინიშნავთ, ან რომელია. გასწია. თქვენთვის მოსაწონი, მოდით ასე ვიკითხო. მე მგონი წინა სტუმრობის დროს გამაცხადე, რომ მე რეზის ასე ვთქვათ პრეზენტაციას დავესწარი მისი სტრატეგიული ხედვის და არის იყო საკითხები, სადაც მსგავსება იყო ჩემს ხედვებთან, მაგრამ ეს არის ფეხბურთის განვითარების დღევანდელ ფეხბურთში პრიორიტეტული საკითხებია, რომელიც აუცილებლობას წარმოადგენს, მაგრამ არის ბევრი საკამათო საკითხი, რომელსაც გულისხმობდი, რომ ეს თემები უნდა გარგვენხილა, რომ აი შეგვეჯერებინა, თქვათან ვისი, ასე ვთქვათ, ხედვა იქნებოდა, იმიტომ რომ მე ეს ერთი წლის წინ გავაკეთე ჩემი ასე ვთქვათ პრეზენტაცია ჩემი სტრატეგიის და ძალიან კარგი მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ განსხვავება იმაში, თქვათ, მის მთავარ მიზანში და ჩემს მთავარ მიზანში განსხვავება არის. ჩემი მთავარი მიზანი არის, რომ გავზარდოთ საერთაშორისო დონის ფეხბურთელი, მისი მთავარი მიზნად გამოიკვეთა, რომ 2020 წელს ითამაშოს ჩვენმა ნაკრებმა დიდ ტურნირზე, ევროპის ჩემპიონატზე, მსოფლიოს ჩემპიონატზე. რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ, უფრო ალბათ წარმატება განვითარების გზით, თუ პირიქით, განვითარება წარმატების გზით და წარმატება თავისით ვერ მოვა. ამიტომ ეს ისეთი პროფესიონალი საკითხებია, რომლისთვისაც მზად ვიყავი ნებისმიერ დროს განმეხილა, თუნდაც რეზისთან ერთად სტუდიაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ჯერ არ გვექნება ეს სამართლებრივი ბაზა, სადაც ყველა კანდიდატს ექნება თავისუფლად, ასე ვთქვათ, სამართლიანად მონაწილეობის საშუალება და კიდევ ამისთვისაც მზად ვიყავით, მაგრამ ჩვენ აი დღეს თუ მე მკითხავს ვინმე რომ რა უნდა გაკეთებულიყო, ეს საკითხები, რომელიც დღეს წამოიჭრა წინასაარჩევნოდ, ეს თვეების წინ ერთი წელი მაინც მინიმუმ უნდა ყოფილიყო ამ საკითხების განხილვა და ხვალაც უნდა მოხდეს ამის შესახებ, იმიტომ რომ არ უნდა იყოს გადამწყვეტი აი მორჩა არჩევნები და გულშემატკივარზე საუბრობ და ეხლა ბატონი გია გულშემატკივარს უნდა ვთხოვო, ერთხელ ვიყავი მე ამ სტუდიაში, დღეს სადაც ვარ დილის გადაცემაში და იქ ვთხოვე, რომ მე ესეთი შტაბის ჭელება მჩება, რომ გულშემატკივარს ზურგი აქვს შექცეული ქართული ფეხბურთისთვის. თითქოს ქართულმა ფეხბურთმა რაღაც თავისი სული დაკარგა და ეს სული შეიმჩნევა მაგალითად რაგბში. ხო, კეთილი შურით შურს მართლაც რა. წარმატება უსურვოთ ჩვენ ნაკრებს, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა კალათბურთშიც იგრძნობა, ხო, ეს სული დაკარგა და გულშემატკივარს აქ ძალიან დიდი ძალა არ უნდა მოვეშვათ. ნებისმიერი კანდიდატის მხარდაჭერის მიუხედავად ფეხბურთს უნდა დაუჭიროთ, თავარი არის ჩვენთვის ფეხბურთი და ქართული ფეხბურთი არის უმთავრესი და ეს ასე ვთქვათ გაბუტულ მდგომარეობაში ყოფნა, ხო, ხედავთ უყველა რომ ფეხბურთი გვეღუპება და შეუძლებელია და ნებისმიერ აი ასე ვთქვათ რადიკალური გამოხტომები ახსენეთ. არ არსებობს წამყვანი საფეხბურთო ევროპული კლუბები, არ არსებობს, ხო? სადაც აი მაგარი გუნდები რამოდენიმე თამაშის შაგდების შემდეგ ყველაზე აგრესიული არიან გულში. მე არავის არ მოუწევთ აგრესიის, მაგრამ პასუხისგებლობა რომ უნდა მოთხოვო, ვისაც ის აკისრია, ეს როგორც ორჯერ ორი ოთხი ის. რა თქმა უნდა, ცივილურით, მაგრამ არა ცივილურითაც იცხოვენ, იმიტომ რომ გულშემატკივარს სხვა არ აინტერესებს თავის ფეხბურთის გარდა და ეს არის აუცილებლობა. ის კი არა რომ აი შევაქციე ზურგი, მე აღარ მაინტერესებს ქართული ფეხბურთი. აბა ვისთვის გაინტერესებს? შენ შვილი უნდა გამოვიდეს მაგარი ფეხბურთელი, შენი ფეხბურთი არის, ხო, როგორც ახლა რეგბში განვიცდით, ხო, რაღაცა შინაგანად ესე განიცდი და ყოველთვის ქართული ფეხბურთი და ესე მინდა რომ განვიცადოთ. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ერთი ძამძიმე სურათი გამოგდა, ეს იუმორი გაორიო ცოტა რა. ესე იგი 25 წელია იწერება ქართული ფეხბურთის პროგრამა. დევიდ ობურჟინიძე, ეგეთი ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, ვერის ბაღელი ძალიან ძველი გულშემატკივარი. მან თქვა რომ შოთა რუსთაველმა ხუჯერ უფრო ნაკლებ დროში ვეფხისტყაოსანი დაწერა. ისეთ ნება და სურვილია თავარი. ყველაფერს უსაშველო არ არსებობს, გამოალ მდგომარეობა არ არსებობს. მაგრამ პირველ რიგში და მოუსმენო გულშემატკივარს. ვისაც ეკუთვნის ფეხბურთი.
დრო სამწუხაროდ ამოიწურა ძალიან საინტერესო საუბრის მიუხედავად 20-30 შეკითხვებს გიორგი ზურაბიშვილი, გია გორგოძე და ვეტერანი ფეხბურთელი მიხეილ ყაველაშვილი პასუხობდნენ. ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატებს წარმოგიდგენთ.